სამხრეთ მინდა მიმართო ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარეს, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი ხსნის დღის ამბებს. დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მახსოვს თქვენ როდესაც იყავით ჩემი სტუმარი ინდიაის კვლევებზე საუბრისას, თქვით რომ მოდით ერთად დაველოდოთ აი ამ რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევებს, რომელიც ჩვენი აზრით არის ძალიან საინტერესო. რა სიტყვით თქვენ? მოგესალმებით. მოგესალმებით. მე მახსოვს ეს ჩართვა თქვენთან. როცა გამოქვეყნდა ინდიაის კვლევები, მე ვთქვი რომ ერთ კვირაში იქნება IRI-ის კვლევების პრეზენტაცია და ვნახოთ ინდიაი და IRI ერთმანეთთან რა მიმართებაში იქნებიან. ან ერთ-ერთი შეცდება, ან ორივე, ან არც ერთი. რა მივიღეთ ჩვენ IRI-ის კვლევების გამოქვეყნების შემდეგ? NDI-ის კვლევები თავისუფალ დემოკრატებს აქვთ 5%, IRI-ის კვლევები აქვთ 13%. NDI-ის კვლევები ლეიბორისტებს აქვთ 4%, IRI-ის კვლევები აქვს 8%. ეს ისეთი ცდომილება, რომელიც ვერაფრით ვერ ეტევა დასაშვებ ფარგლებში, ანუ ამჟამად როგორც პროგნოზირებადი იყო, აი ამ ორ ამერიკულ ორგანიზაციას ერთმანეთთან აქვს გასარკვევი, რომელი მათგანიც ხდება არ შეიძლება ერთი კვლევით თავისუფალ დემოკრატებს კონდეთ 5% და მეორე კვლევით იგივე პერიოდში მარტში ჩატარებული ველის მიხედვით კონდეს 2.5-ჯერ მეტი. 2.5%-ით მეტი კი არა, 2.5-ჯერ მეტი, 13%, იგივე არის ლეიბორისტებთან მიმართებაში. ეს უბრალოდ მაგალითისთვის ვამბობ. და მეორე კრიტერიუმი კვლევა აცდა პოლიტიკურ პროცესს, არ დაემთხვა ერთმანეთს. რესპუბლიკური პარტია, ისე როგორც კოალიციის ყველა სხვა პარტია, მარტის თვეში არ იყო საარჩევნო სუბიექტი. მაშინ 31 მარტს გამოაცხადა რესპუბლიკურმა პარტიამ, რომ ის დამოუკიდებლად იღებს არჩევნებში მონაწილეობას. ამიტომ მე არ ვლაპარაკობ, რომ ბევრია, ცოტა, ძალიან ცოტა, ამ საკითხებს არ განვიხილავ. უბრალოდ პოლიტიკური ლანდშაფტის თაობაზე მაის-ივნისში პოლიტიკური საქმიანობა, საპარლამენტო სხდომები, აქტიური მედია ჩართვები, კონკურენცია, ეს გამოაჩენს სურათს და მე ვარაუდობ, რომ ივლისის პირველი ნახევრისთვის ჩვენ გვექნება როგორ ჩანს რეალური სასტარტო სურათი იმისთვის, თუ როგორი არის წინა საარჩევნო განწყობები პოლიტიკურ პარტიებთან მიმართებაში. რაც შეეხება პაატა ბურჭულაძის მოულოდნელობა იყო უეცრად იგი სათავეში, დიახ. ხო, აქაც არის მნიშვნელოვანი აცდენა, თქვათ NDI-ის კვლევა იგივე პერიოდში მარტში ჩატარებული დობის რეიტინგით პირველ ადგილზე ახენებს ბაქრაძეს. აი ამ კვლევით ბაქრაძე არის რაღაცა მეხუთე თუ მეექვსე და სხვადასხვა კრიტერიუმები იყო იქა ინდიკატორებიც. იქ ძალიან დაბალი პროცენტი ჰქონდა, ანუ ვინც ასახელებდა ბაქრაძე იყო იმათში გონით 15%-ით პირველ ადგილზე, აქ 54 აქვს. აი მოულოდნელად გამოჩნდა პაატა ბურჩულაძე. ამის თაობაზე შესამოწმებელია სხვა კვლევებით, მე ვერაფერს ვიტყვი. თავისთავად ის, რომ ყველა წინა კვლევა აჩვენებდა, რომ ამომრჩეველთა ნახევარზე მეტი თუ ნახევარზე ცოტა ნაკლები საკუთარ პოლიტიკურ პრეფერენციას, თუ ვის მიმართ იყო კეთილგანწყობილი, რომელი პარტიის მიმართ და რომელი კონკრეტულად პერსონის მიმართ, ესე არ ამჟღავნებდა. და ეხლა ეს არ არის 2012 წლამდე პერიოდი, ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდი, როდესაც ხალხი ერიდებოდა. ხო, შიშის გამო არასახელებდნენ და უშოთ ვისაძლევდნენ. არ არის ეს, ეს არის 2012 წლის 1 ოქტომბრისთვის მეწილად ქართული ოცნებისთვის მიცემული ამომრჩევლების ერთი დიდი ნაწილი, დაახლოებით 1/9, რომელიც ამჟამად აღარ არის პარტია ქართული ოცნების ამომრჩეველი ან რომელიმე სხვა პარტიის ამომრჩეველი კოალიციაში და ის ფიქრობს დაუბრუნდეს ქართული ოცნების რომელიმე სუბიექტს, მოაწონებს რომელიმე სუბიექტი მათ თავს, თუ ეძებოს სხვა ორიენტირი. და როდესაც
პოპულარული დაანონსებული არაპოლიტიკური ფიგურა პაატა ბურჭულაძის სახით უკვე შემოსულია პოლიტიკურ ლანდშაფტზე. არ ვიცი რამდენად მაღალი არის რეალურად ეს პროცენტი, ესეც სხვაკვლევებით არის შესადარებელი, შესამოწმებელი, მაგრამ ის, რომ პაატა ბურჭულაძის მიმართ გარკვეული კეთილგანწყობა არსებობს, ეს სრულიად აშკარა არის. თუმცა მე მინდა უთხრა მაყურებელს, რომ ეს პროცენტები არ არის, ეს არის კეთილგანწყობა პროცენტულად, პროცენტები რო იყოს იქ 600%-ზე მეტი გამოვა. ეს პროცენტი არ არის. ბევრი ადამიანი, რესპონდენტი სხვადასხვა ქულებს უწერდა შეთავაზებულ სიას. რესპუბლიკელების თაობაზე ერთადერთი, რაც შემიძლია ვთქვა, ერთადერთი მხოლოდ ის არის, რომ რესპუბლიკელებში ყველაზე მაღალი ნდობის რეიტინგი აქვს პარლამენტის თავმჯდომარეს დათო უსუფაშვილს და ეს ყველა კვლევით ასე იყო, ამ კვლევითაც ასეა, ასე რომ რესპუბლიკელებმა ვიცით, ვიზე ვიყოთ ორიენტირებული ამ საარჩევნო კამპანიის დროს. ბატონო დავით, კიდევ ერთი კითხვა მინდა. დაგისვათ, ნებისმიერ შემთხვევაში დავუშვათ, ვინმე ენდობა ამ კვლევებს თუ არ ენდობა. ტენდენციებზე თუ კი ვისაუბრებ, ძალიან თვალსაჩინო არის მინიმალური სხვაობა ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. გავიხსენოთ ის მაქსიმალური მხარდაჭერა, რომელიც 2012 წლის არჩევნების დროს ჰქონდა ქართულ ოცნებას. როგორ ფიქრობთ, რამ შეიძლება გამოიწვია, რამ შეიძლება მოიტანა ასეთი მკვეთრი ვარდნა სახელისუფლებო გუნდის რეიტინგის? 2012 წელს იყო ორპოლუსიანი, ძალიან მაღალი აქტიურობის ფონზე საარჩევნო კამპანია და თითქმის 1.2 მილიონი ხმა მიიღო ქართულმა ოცნებამ. 2013 წელს 1 მილიონზე მეტი მიიღო ქართული ოცნების კანდიდატმა მარგველაშვილმა. ანუ დაახლოებით 150 ხმით ნაკლები მიიღო ამ ერთ წლის განმავლობაში. დაიკარგა ეს 150 000 ხმა. 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე ქართული ოცნების კოალიციის ხმების ჯამი 800 000-ზე ნაკლები იყო, 700 000-ზე ოდნავ მეტი, ანუ პრაქტიკულად თითქმის 500 000 ხმით ნაკლები მიიღო ქართულმა ოცნებამ ვიდრე 2012-ში, მაგრამ ის ინარჩუნებდა გამოკვეთილ პირველ ადგილს და 50% იყო ქვეყნის მასშტაბით. სხვა შორის მაშინ NDI-ის და IRA-ის კვლევები ერთი და იგივე შედეგებს იძლეოდნენ და ეს შედეგები დაადასტურა თვითმართობის არჩევნებმა. ანუ მაშინ ყველაფერი წეს რიგში იყო. ახლა NDI და IRA-ი ერთმანეთისაგან ძალიან აცდენილები არიან და ორივე ორგანიზაცია ძალიან უხერხულ მდგომარეობაშია, იმიტომ რომ ერთი და იგივე დროს მარში ჩაატარეს ველი და ერთმანეთისაგან პრინციპულად განსხვავებული შედეგები დადეს. ეს მათ მიმართ ნდობის ხარისხს ამცირებს, ბუნებრივია. ასეთი რეალობა გვაქვს. აი ახლა რა იქნება თვითმართველობის არჩევნების შემდეგ, პირველი არჩევნები საერთო ნაციონალური, სწორედ საპარლამენტო არჩევნები იქნება. ნახოთ, მე არ ვიცი მინიმალურია სხვაობა თუ თლათ მინიმალური არ არის, მაგრამ საინტერესო კი არის, რომ პოლიტიკური ლანდშაფტი არის პრინციპულად განსხვავებული. ქართული ოცნება რესპუბლიკური პარტია ცალ-ცალკე გამოდის ამ არჩევნებზე, ისევე როგორც სხვა პარტიებიც. ამიტომ ნახოთ აი ივლისის თვეში რეალურად გვექნება უფრო სასტარტო პირობები, ვინ როგორ წარმოაჩენს თავს. მე ერთი რამ შემიძლია გავიხსენო. 2004 წლის აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებამდე ერთი თვეც კი არ იყო დარჩენილი, როცა მე მაშინ რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარის რანგში გამოვაცხადე, რომ რესპუბლიკური პარტია ცალკე გავიდოდა არჩევნებზე და დაუპირისპირდებოდა ტრიუმფატორი მიხეილ სააკაშვილის, ასლანის გამგდების სააკაშვილის ნაციონალურ მოძრაობას. ერთი თვეც კი არ იყო დარჩენილი. ახლა ჩვენ ხუთი თვე გვაქვს ჯერ კიდევ წინ. ჩვენ მაშინ ძალიან წარეთ
საკალბებულ არჩევნებში ბევრი ხმა წაგვართვეს, მაგრამ 13.5% მაინც დაგჭა და ბათუმში ქულაქულაში იყო ჭიდაობა ჩვენსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. ასე რომ იმ პარტიებს, მე ვლაპარაკობ ამჟამად რესპუბლიკური პარტიის შესაძლებლობების თვალსაზრისით, ჩვენი პარტიის სახელით, ჩვენ საკმაოდ რო გვაქვს იმისთვის, რომ ჩვენი წილი პოსტ ნაციონალურ ხელისუფლებაში, ქართული ოცნების ხელისუფლებაში, ჩვენი დამსახურებები ამ ხელისუფლებაში ყოფნის დროს წარმოვაჩინოთ, რაზე ვართ პასუხისმგებელი, ისიც გამოჩნდება, რაც ვერ გაკეთდა, მაგრამ ის, რომ ნატოს მიმართულებით გვაქვს წარმატებები და ევროკავშირის მიმართულებით გვაქვს წარმატებები, ეს ნამდვილად არის თინახიდაშვილთან, ლევან ბერძენიშვილთან, დათო უსუფაშვილთან და მთლიანად რესპუბლიკურ პარტიასთან დაკავშირებული. ის, რომ შენგენის ზონაში სულ რაღაცა რამდენიმე თვეში და იმედი მაქვს დღეს საღამოს ვასაათისთვის კარგ ინფორმაციას მოგვაწვდიან ბრიუსელიდან ჩვენი წარმომადგენლები, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე და მთელი კომიტეტი ჩვენი საქართველოს ევროკავშირის იქ არის, კარგ ინფორმაციას მოგვაწვდის ლევანი და სხვა ჩვენი დეპუტატების მნიშვნელოვანი კომიტეტია, რომელმაც მორიგი ნაბიჯი უნდა გადადგას საქართველოს უვიზე მიმოსვლისკენ. მადლობა, ბატონო. ამ წლის ზაფხულში საქართველოს შენგენში საკუთარი ჩვეულებრივი პასპორტით ივლის რესპუბლიკელები ბუნებრივია, ისე როგორც ვარშავის სამიტისგან რესპუბლიკელები ბუნებრივია თინახიდაშვილი და ლევან ბერძენიშვილის ღვაწლს პარტიულ საქმიანობაშიც და ჩვენს საარჩევნო კამპანიაშიც ბუნებრივია გამოვიყენებთ. წარმატება მინდა, გისურვოთ, დიდი მადლობა ჩვენს ველოდებით დღეს საღამოს.